ფიზიკის, ქიმიის და გრამატიკის ნაცვლად პოდიუმი, პოზირება და ფოტოსესიები. მის სკოლამ 23 მოსწავლე დროებით სკოლას მოსწყვიდა და თავი პირდაპირ პოდიუმზე უკრა. ყველაზე ლამაზი მოსწავლე ჟიურიმ გამოავლინა. მიუხედავად ღონისძიების არააკადემიურობისა, პრიზი სრულიად აკადემიური აღმოჩნდა. წელი არაც ვატარებთ კონკურს მის სკოლა 2015 წელს არის 23 ფინალისტი, რომელიც სხვადასხვა სკოლებიდან არიან კერძო სკოლები და ასევე საჯარო სკოლები. მოვლინდება 10-ული, შემდეგ არის 6 ნომინაცია და საბოლოოდ უკვე გამოვავლენ 5-ეულს, ასევე რაც მასაკურველია პირველი ადგილი. მთავარი პრიზი არის ბრიტანულ ამერიკული ცენტრი აფინანსებს სწავლის დაფინანსებას, სრულ პაკეტს. სკოლა მესამედ იმართება, სასკოლო ოლიმპიადისგან განსხვავებით აქ ინტელექტს დიდად არავინ დაგიდევთ. უბრალოდ გაღიმება და პოდიუმზე გამონარნარება და ჩათვალეთ, მისია შესრულებულია. კონკურსია ჯერჯერობით პირველად გამოდიო. მე ვარ ანი კუჭიშვილი, 15 წლის, 159 საჯარო სკოლიდან. მე ვარ ნინო კუჭიშვილი, სკოლა, კერძო სკოლა ერუდიტიდან და პირველად ვიღებ კონკურსში მონაწილეობას. ყველაზე მკაცრი ამ ყველაფრის ორგანიზატორი, რადგან ის გამზადებდა ამდენი ხანი და ალბათ ის უფრო ყველაზე მკაცრად შეგვაფასებს. მე დიდი ხანია სამოდელო სააგენტოში დავდივარ, ალბათ მე-4 წელია უკვე და პირველად არ გავდივარ კონკურსზე. მის სკოლაში 23 გოგონა მონაწილეობდა. ჟიურიში ლელა მებურიშვილი, ნინი ბადურაშვილი, გუგა კუზანოვი, დავით კაცარავა და კიდევ არაერთი ცნობილი ადამიანი შედიოდა. ფიქრობ, სწორი არჩევანი გავაკეთეთ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, აუდიტორიის რეაქციიდან გამომდინარე და აპლოდისმენტებით მივხვდით, რომ აბსოლუტურად მართებული არჩევანი იყო. 15 წელია თითქმის ამ სფეროში ვარ და პირველი შემთხვევა იყო, როდესაც მაყურებლები მოვიდნენ, აი მედანინის და მოვიდნენ და ჟიურის წევრებს გადაუხადეს დიდი მადლობა. სწავლის დროსაც, სკოლაში სწავლის დროსაც იყო ძალიან პოპულარული ესეთი კონკურსები და ხშირად მოდიოდნენ სკოლაში და ცდილობდნენ რომ წავეყვანეთ, მაგრამ მე ცოტა უფრო ბიჭური გოგო ვიყავი. სკოლის სტატუსის მქონე გოგონას გამოსავლენად ჟიურიმ რამდენიმე წუთი დავა. საბოლოო ჯამში კი საუკეთესო 10-ული შეირჩა, შემდეგ გამარჯვებულიც დასახელდა. ძალიან გახარებული ვარ, პოპულარული სადაც ვიყავი სკოლაში, იმიტომ რომ ძალიან მეხმარებოდნენ ბავშვები ამისთვის, რომ გამემარჯვებინა და ყველა ბავშვი ფარში მედგა საერთოდ. Thank you.
მის სკოლა უკვე მესამედ ჩატარდა. მოსწავლეები მთელი თბილისის მასშტაბით კერძო და საჯარო სკოლებიდან შეაგროვეს. ჩვენ კი იმის იმედი გვაქვს, რომ კონკურსის შემდეგ მოსწავლეები სასწავლებლებს დაუბრუნდებიან და ირინა შეიკობამდე თუ ნაომი კემბელობამდე ჯერ გაკვეთილებს მოამზადებენ.